მე, ვიდეოს ავტორი, მხოლოდ ერთ რამეს გემუდარებით. კარგად დააკვირდით ამ თვალებს. ის 6 წლის ლილეა. ისტორია, რომელსაც დღეს გიამბობთ, სულ საგიფორიაქებთ. ლილე, შენ საბავშვო ბაღში დადიხარ? ოღონ ლანჩხუთში. სხვა ბავშვებს ბაღში როგორი კაბები აცვიათ? წითელი და ხან თეთრი. შენ არ გაცვია ლამაზი კაბები ბაღში? ლილე, შენ როგორ ფიქრობ, რატომ ვერ ყიდულობს დედიკო ლამაზ კაბებს? ფული არ ხარჯება. ეს კი ლილეს და იყო, 7 წლის ლიგაა. საკმარისია მხოლოდ ერთხელ შეხედოთ და მაშინვე მიხვდებით, თუ რამხელა გული აქვს ამ პატარა ანგელოზს. 6 მცირეწლოვანი გოგონა, ექვსივე ერთი ოჯახიდან. დეიდა, როცა ღამით ჭერიდან ჩამოსულმა წვიმამ დამასველა და შემცივდა, ტირილი დავიწყე. დედამ კი ასე მითხრა, რომ წვიმა ძილის დროს იმ ბავშვებს ასვენებს, რომლებიც უფალს უყვარს. დეიდა, თუ ეს ასეა, მაშინ აღარასდროს ვიტირებ. მე უფალს უყვარვარ. სწორედ ეს სიტყვები მითხრა 6 წლის ლილემ მე, ჩერნოვეცკის ფონდის ჟურნალისტს. ცრემლები ვერ შევიკავე. ლილეს სათამაშო არასდროს ქონია. ბავშვი ურიკაში ჯდება და დაიკოს თხოვს, რომ აკატაოს, ვითომ ველოსიპედია. ვიღაცისთვის ეს უბრალო კადრია, ლილესთვის კი მთელი მისი ბავშვობის სევდაა. იმ ბავშვობის, რომელიც მას არასდროს ჰქონია. ყველაზე საშინელება ჯერ არ მithქვამს. ლილეს გულის მანკი აქვს. ცოტა ხნის წინ კი ღრძირების და ძვლის პრობლემა აღმოაჩნდა. ანთებითი პროცესები, დაბალი სიცხე, ტკივილები. მიზეზი ბოლომდე ვერ დადგინდა. საფუძვლიან გამოკვლევას კი შესაბამისი თანხა სჭირდება. ამ დრომდე ყველანაირ გაჭირვებას უძლებდა ეს პატარა ანგელოზი. ახლა კი ვეღარ უძლებს.